მომავალი პროფესიის არჩევა ახალგაზრდებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ამავდროულად რთული გადაწყვეტილებაა. სწორედ ამ მიზნით ალტე უნივერსიტეტი უკვე მეოთხე წელი აბიტურიენტებს უნიკალურ შესაძლებლობას სთავაზობს. მონაწილეობა მიიღონ კარიერული განვითარების ბანაკში, რომელიც სამდღიანი ინტენსიური პროგრამაა, სადაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან შერჩეულმა 50-მა საუკეთესო მოსწავლემ პროფესიული ორიენტაციის, თვითშემეცნებისა და პიროვნული განვითარების საინტერესო გამოცდილება მიიღო. წელს უკვე მეოთხედ ტარდება კარიერული განვითარების ბანაკი, რომელსაც ალტე უნივერსიტეტი ყოველწლიურად აბიტურიენტებისთვის მართავს. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის იმ ადამიანებისთვის, რომელსაც სურვილი აქვთ დაეუფლონ ამა თუ იმ პროფესიას და ესეთი შეხვედრები მათ ეხმარებათ, რომ მიიღონ სწორი ინფორმაცია კონკრეტული პროფესიის შესახებ. კარიერული განვითარების ბანაკი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ჯერ კიდევ ეძებენ საკუთარ გზას და სურთ უკეთ გაიაზრონ, რომელი პროფესია შეესაბამება მათ ინტერესებსა და შესაძლებლობებს. პროგრამის ფარგლებში მონაწილეები შეხვდნენ ალტე უნივერსიტეტის ლექტორებს, დეკანებსა და პროგრამების ხელმძღვანელებს, დაესწრნენ ვორქშოპებსა და ტრენინგებს, სადაც თანამედროვე და მოთხოვნადი პროფესიების შესახებ პრაქტიკული ინფორმაცია მიიღეს. სწორედ ამ ბანაკმა მომცა ისეთი ცოდნა და ისეთი გამოცდილება, რომელსაც დარწმუნებული ვარ, სხვა ბანაკში ვერც კი ვიგრძნობდი. განსაკუთრებით ეს სამი დღე იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ბიზნესის მხრივ ძალიან ბევრი ინფორმაცია გავიგე და გამომადგარა ჩემი თავის აღმოვაჩინო ამ პროფესიაში და წარმატებულიც ვიყო მომავალში. რაც მთავარია, მე ვიპოვე ჩემი პროფესია და ამაში დამეხმარა ალტე უნივერსიტეტი. ბანაკი მხოლოდ საგანმანათლებლო სივრცე არ არის. ეს არის გარემო, სადაც ახალგაზრდები სწავლობენ გუნდურ მუშაობას, საჯარო გამოსვლებს, კომუნიკაციასა და საკუთარი შესაძლებლობების სწორად შეფასებას. მონაწილეებმა ინტერაქციულ აქტივობებში, სახალისო თამაშებსა და გუნდურ პრეზენტაციებში მიიღეს მონაწილეობა. გამარჯვებულებმა კი ალტე უნივერსიტეტის სასწავლო გრანტებიც მოიპოვეს. სწორედ ასეთი გამოცდილებები ეხმარება აბიტურიენტებს არა მხოლოდ პროფესიული არჩევანის გაკეთებაში, არამედ ახალი მეგობრების, კავშირებისა და დაუვიწყარი მოგონებების შექმნაშიც. ალტე უნივერსიტეტი უკვე წლებია წარმატებით ახორციელებს კარიერული განვითარების ბანაკს აბიტურიენტებისთვის. ყოველწლიურად ღონისძიებასთან დაკავშირებით დაინტერესება მატულობს და დაახლოებით 500-მდე აბიტურიენტი ერთვება ხოლმე ამ ინიციატივაში. ჩვენთვის კი, როგორც პასუხისმგებლიანი საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუდმივად შევქმნათ ახალგაზრდებისთვის მრავალფეროვანი შესაძლებლობები კარიერული განვითარების მიმართულებით, ვიდრე ისინი უნივერსიტეტის სივრცეში შემოაბიჯებენ და რასაკვირველია, მომავალშიც განვაგრძობთ მსგავსი ინიციატივების მხარდაჭერას და შეთავაზებას აბიტურიენტებისთვის. ალტე უნივერსიტეტის კარიერული განვითარების ბანაკი უკვე იქცა სივრცედ, სადაც ახალგაზრდები საკუთარ მომავალს უფრო გაცნობიერებულად უყურებენ და პირველ მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამენ პროფესიული განვითარების გზაზე. პროექტის მიზანია, რომ თითოეულ მონაწილეს მისცეს შესაძლებლობა აღმოაჩინოს საკუთარი ინტერესები, გაიცნოს თანამედროვე კარიერულ შესაძლებლობებს და მომავლის არჩევანი ინფორმირებულად გააკეთოს. გარემოში, რომელიც ერთდროულად არის შთამაგონებელი, მეგობრული და განვითარებაზე ორიენტირებული.